Oi, mamãe. Și acum de la mă, schimul așa, am și eu să bau și eu. Te-ai zis, am zis, vii să dau alea bani. Vaguiană, pic și acum de la zi, o tuci și acum de la mă, că tu mere, bau și eu, zic, nebac și ele, bag, atât cu tine, mire, buli, are, nu, las-me la baragă, bici. Ჩვენ დავიწყეთ ჯერ კიდევ მოსკოვში ძინა რუსიასთან თავრობაში და პარლამენტში საკმაოდ ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი იქვე იქნა მიღებული გადაწყვეტილება რომ ბატონ ლუკინი ჩავედოდა ცხინვალში და გამართავდა კიდეც ამ საუბრებს და თუ შესაბამისად რაღაც გადაწყვეტილებასთან ახლოს ვიქნებოდით მაშინ დამიკავშირდებოდნენ დამიკავშირდა კიდეც გუშინ ღამით ბატონ დავით სანაკოევი საკმაოდ დიდი სამუშაო ჰქონდა ჩატარებული ბატონ ლუკინს მას მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ ჰამარბერს მასაც მინდა დიდი მადლობა უთხრა მე დააღნიშნო ედუარ კოკოედის მიერ მიღებული ეს სწორი და პირდაპირ თქვა ვაჟკაცური გადაწყვეტილება იმიტომ რომ დღეს იქ შევხვდი იმ დაკავებულების ახლოვლებს რომ მე ჩვენს მხარესა დაკავებული და საკმაოდ ძიმე გარემო იყო ასე ადვილი ამ გადაწყვეტილების მიღება მინდა პირდაპირ გითხრათ არ იყო
შესაბამისად მე მქონდა შეხვედრა დღეს დილით კოკოიდან და აი გადაწყვეტილებები არის ბავშვები ახალ წელს შეხვდებიან სახლში. ძალიან დიდი სიხარული შეგრძნება გვაქვს. არ ველოდით ბავშვებისგან თავისუფლებას და ბატონ ტომას ჰამერბერგს ძალიან დიდ მადლობას მოახსენებთ ჩვენი ბავშვების განთავისუფლებაში და ზურაბ ნოღაიდელს ძალიან დიდ მადლობას მოახსენებთ. არ ვიცი მეორე თავი ბავშვებს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ყველას ვიცი, ამ საქმეში ჩართვე და მიჩნევა შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა. ტრანშიერო ამოთხილი ფაიზარი ტუალეტი დღეს. ეს ქვედა ნაწილი რა არის?